დილის პალიტრის სპონსორია სადილი. მოუცლებობის მიუხედავად, ქალაქ გარეთ გასვლა ყველას გვინდა. შვიდ, წვანე გარემოში, საყვარელ ადამიანებთან ერთად. სადაც თავისუფალ დროს უდარდელად გაატარებთ, რადგან ჩვენ თქვენს ნაცვლად მოვამზადეთ საუცხოო სადილი, რომელსაც ახლა ყველგან თან წაიღებთ. სადილი, სადაც არ უნდა წახვიდე. ილამშვიდა, მოგესალმებით მათ, ვინც ახლა შემოგვიერთდა. საკმაოდ ხანგრძლივი პაუზის მერე დავბრუნდით, ვერ ვიტყვით რომ მცირე პაუზა ქონდა, თუმცა დავბრუნდით ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. იმედია რომ დარჩი ჩვენთან ერთად და ხართ და განაგრძობთ დილის პალიტრის ყურებას. გიორგი კეკელიძე, ბიბლუსის შემოქმედებითი დირექტორი, მწერალი და წიგნის ავტორი, რომელზედაც დღეს უნდა ვისაუბროთ, დედა და ილია, და ასევე ჩვენთან ერთად არის იაკო მაისურაძე, წიგნის ერთ-ერთი პერსონაჟი. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ. მოგესალმებით, დილამშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. რასაკვირველია, სულ თავიდანვე დავიწყოთ და დავიწყოთ წიგნით. კი ბატონო. თქვენთან მექნება კითხვა. ბატონო გიორგი, საიდან დაიბადა იდეა, შექმნის პროცესი, რომ მოგვიყვეთ, როგორი იყო წიგნზე მუშაობის მომენტი და ასე შემდეგ. მოხდა ეგრე, რომ რახანაც სამყარო დიდწილად შემთხვევითობებზე არის აწყობილი, სრულიად შემთხვევით, მართლა შემთხვევით, იმიტომ რომ წესით მაშინვე იქ არ უნდა ყოფილიყავი. ქავატონი ინგა ვენდელიანი და მე შევხვდით ერთმანეთს დედა თინათინთან, ეს არის ბერი ანდრიას ფონდის ხელმძღვანელი, და მაშინ იყო საუბარი იმაზე, რომ რამდენად შეიძლება რაღაც საინტერესო იყოს საკუთრივი ილიას ისტორია თხრობისთვის, და მან მითხრა, რომ რეალურად მას აქვს ამბავი, რომელიც მართლა გულისხმობს წიგნისთვის სრულიად შესანიშნავ მასალას, და მე ბუნებრივია დავინტერესდი, მით უმეტეს დავინტერესდი, როდესაც მან მითხრა, რომ საქმე ეხებოდა აფხაზეთს, საქმე ეხებოდა ომს, დევნილობას, ემიგრაციას, და მერე ჩვენ უკვე დავიწყეთ ინტენსიური მუშაობა წიგნზე. დიდწილად ეს იყო ონლაინ ჩართვები, მაგრამ მერე მე ჩავედი ესპანეთში, შევხვდი ქალბატონ ინგას, შევხვდი ილიას მათ ოჯახს, და რეალურად მოიხაზა ის ისტორია, რომელიც ამ წიგნში არის წარმოდგენილი. თუმცა მხოლოდ მათი ამბები არ გახლავთ ამ წიგნის ერთგვარი, თუ შეიძლება ასე ითქვას, თვისობრიობის ნიშანი, არამედ ის ადამიანები, რომელთაც ქალბატონ ინგასთან ერთად გამოიარეს ჭუბერი. ერთად პირობითი ნათქვამია, შეიძლება ადამიანები ერთმანეთს მაინც და მაინც არც შეხვედროდნენ იმ უკიდურესად დრამატულ გზაზე, მაგრამ რეალურად განცდა, ამბავი, კონტექსტი იყო ერთი, და ჭუბერის გზის ერთი გმირი ჩვენთან ერთად არის დღეს აქ სტუდიაში, რა ძალიან მიხარია, იმიტომ რომ როგორც წესი ეს ადამიანები მედიით ძალიან იშვიათად საუბრობენ ხოლმე, და მე მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა ვუთხრა მას. და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი იქცა წიგნად, რომელიც გარკვეულწილად გულისხმობ ამ შემთხვევაში პროექტს განახორციელა SMH-მა, SMH Sports-მა, რომელიც არის ზანჯი მზარდი ორგანიზაცია ამ მიმართულებით, თუმცა რეალურად უკვე ჩემი მონათხრობიდან იოლად მიხვდებოდით და წიგნი ბესტსელერია, და არაერთმა მკითხველმა უკვე იცის, რომ მხოლოდ სპორტი არ არის ამ წიგნის ნიშანი. უფრო უკეთ და ზუსტად თუ იტყვით, სპორტი ყველაზე ნაკლებ ჩანს და ბოლოში აგვირგვინებს ამ ამბავს. ეს არის ერთგვარი ისტორია ქვეყნისა, რომელმაც გარკვეულწილად აი ამ 30 წლის განმავლობაში გამოიარა რამდენიმე ომი, გაჭირვება, ემიგრაციათა ტალღა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ მე მგონია, რომ გარკვეულწილად ეს ბევრი თაობის მკითხვე, არაერთი თაობის მკითხვე ისთვის იქნება საინტერესო. ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ წიგნი მალე გამოვა ესპანეთში, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ესპანური გამომცემლობა გამოსცემს მას, და საქართველოს რაც შეეხება, ექსკლუზიურად იყიდება ბიბლუსის მაღაზიათა ცენტრში. მხოლოდ იქ შეგიძლიათ შეიძინოთ ეს წიგნი, თუ თქვათ წიგნის მაღაზიას მიაკითხოთ. ქავტონ იაკო, თქვენ ძანდებით, როგორც გიორგი აღნიშნა, წიგნის ერთ-ერთი პერსონაჟი. აი, მოგვიყევით თქვენი ჩართულობის შესახებ ამ წიგნის შექმნაში. ჩემი ჩართულობა ამ წიგნში უშუალოდ იყო ქავტონ გიორგის მიერ, და როდესაც მან მითხრა, ანუ როდესაც მან თქვა, რომ
აინტერესებდა ეს გზა, ჭუბერის გზა, იმდენად ჩემთვის ცოტა ესეთი ტრაგიკული და ისე იყო, რომ ძალიან ემოციურად, ძალიან ძიმე იყო და ამიტომ ჩემთვის ძალიან ისეთი იყო, მაგრამ რაც იყო, აი ერთი ამოსულ თქვით მივაწოდე გიორგის ეს ინფორმაცია და თქვენი ამუნარიდიც, რაც გავიცანი, წაკითხული მაქვს და საკმაოდ ძიმე საკითხავია. თქვენს ემოციებზეც რომ მოგვიყვეთ, ეს ცოტა შეიძლება ამ შემთხვევაშიც ეგ სარეხებოდეს, მაგრამ თქვენი როგორც პერსონაჟის შინაგანი მდგომარეობა, დღევანდელი მოცემულობაც რომ გითხრათ, როგორია? მაშინ საკმაოდ ახალგაზრდა ვიყავი, 24 წლის და ორი თვის ბავშვით დავჭი, არ ვიცი, სრულიად მარტო. ნუ მეუღლე გვიან გამოვიდა, იყო პოზიციებზე და ვერ გამოდიოდა და მე ვიყავი სრულიად მარტო. მაგრამ მე გზაში, ნუ რომ აი გზიდან, როდესაც მე სოხუმიდან გამოვედი, გზაში რომ მოვდიოდით, გზაში მოხდა მე შემდგომ უკვე ჩემი ახლობლების, ანუ მოსვლა ჩემთან, ჩემამდე რა. მოკლედ ემოცია იყო, ანუ მაშინ, როდესაც ყავს ორი თვის შვილი, ხარ მარტო დედა. და ფიქრობ მხოლოდ იმაზე, რომ როგორ გადაარჩინო შენი შვილი, როგორ დაიფარო ამ ტყვეების წვიმისაგან, როგორ დაიფარო სიცივისაგან, როგორ დაიფარო. და მიუხედავად იმისა, რომ სახლიდან ისე გამოვედით, რომ საერთოდ არაფერი, აი ვერაფრის გამოტანა ვერ მოვასწარით, ერთადერთი რაც იყო, პლეჩი იყო გახვეული, ძალიან პატარა რო იყო, პლეჩი იყო გახვეული და აი ასე მომყავდა ბავშვი და ამიტომ გზადაგზა იქ წიგნშიც აღნიშნულია, რომ გზადაგზა მე და ჩემი მეუღლე სულ თქვას ვამოწმებდით. იმიტომ რომ არ ვიცოდით სულ თქავდა, არ სულ თქავდა, ცოცხალი იყო, არ იყო ცოცხალი და მოკლედ აი ესეთი იმით მოვდიოდი. კი, ძიმია ძალიან და ეს ჩემი ცხოვრებაც ესე გაიყო. ომამდე, ომის მერე. ყოველთვის მაინტერესებდა იმ ადამიანების დამოკიდებულება დღეს, ვინც ეს გზა გაიარა. როგორ შეძელით ემოციურად, მენტალურად ამ მდგომარეობიდან გამოსვლა და ჩვეულებრივი ცხოვრების დაბრუნება? ხო, იცით, იმდენად კარგი ბავშვობა და ახალგაზრდობა მქონდა სოხუმში, ვინც არის ნამყოფი, კარგად იცის ალბათ საოცარი. საოცარი კუთხეა, საოცარი მხარეა აფხაზეთი და მქონდა ლაღი ბავშვობა გავლილი. და ეს რომ არ ყოფილიყო ომის მერე, კი, ძალიან დამეხმარა. ომის მერე ფაქტიურად დაიწყო ახალი ცხოვრება ჩემთვის და ზუსტად ეხლაც ესე გრძელდება ომამდე, ომის მერე. გაიყო ცხოვრება. გიორგი, წიგს რომ დაუბრუნდეთ, როგორც აღნიშნეთ, იყავით ესპანეთში, შეხვდით ქალბატონინგასაც და მე სამწუხაროდ ჯერ ვერ მოვახერხე წიგნის წაკითხვა, თუმცა ჩემს გარშემო ვინც წაიკითხა, ყველა აღნიშნავს, რომ ცრემლები ვერ შეიკავეს, წიგნი არის ძალიან ემოციური თქვენთვის, როდესაც ამ შემთხვევაში სხვის ისტორიას წერდით და ესეთ ემოციურს, ესეთ მძაფრს რა განცდა იყო ამ წიგნზე მუშაობა? სიმართლე გითხრათ, ეს იყო რაღაც ისეთი იმდენად ამაღელვებელი მომენტი, რომ თითქოს ისეთი შეიძლება ბანალური, მაგრამ ალბათ ყველაზე ზუსტი მეტაფორა რომ გამოვიყენოთ, დანაღმულ ველზე მივდიოდი და ეს ამბები გზადაგზა ფეთქდებოდა აი ამ მოყოლისას, იმიტომ რომ რეალურად ბუნებრივია, რომ თცაც ზოგადად იცი რასთან დაკავშირებით უნდა დაწერო, გარკვეული მზაობა არსებობს, მაგრამ როდესაც აი ამ ამბავში შედიხარ, ღრმა და აღმოაჩენომ რეალურად შენი მზაობა სრულიად ფუჭია. იმდენად რთული ალგორითმი აქვს ოგს, იმდენად სრულიად სასტიკ და გამოოგნებელ ამბებს გვთავაზობს. მე მიცხოვრია 90-იან წლებში და მეტნაკლებად ვიცი ბუნებრივია ის კონტექსტი, ის გარემოებები, რითაც 90-იან წლები გვახსოვს, მაგრამ საკუთრივ ომი მაგალითად გურიაში არ ყოფილა იმ ფორმით, რა ფორმითაც ეს აფხაზეთმა გამოიარა, გულისხმობთ საკუთრივ ბატალურ სცენებს, მერე უკვე ბუნებრივია დევნილობას და ასე შემდეგ და ასე. მაინც გარე დამკვირვებლები ვიყავით. ცხადია, რაღაც ნაწილი აქაც იგრძნობოდა, ადამიანები იღუპებოდნენ ომში, ჩამოასვენებდნენ, იქ გაჭირვების ფონი ბუნებრივია მძაფრდებოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც უცხო იყო.
და აი ეს ნიუანსები შიგნიდან დანახული აღმოჩნდა ჩემთვის ძალიან მძაფრი და ძალიან რთული რაღაც პერიოდებში, როდესაც წერდი, ჩერდებოდი ხოლმე და ვისვენებდი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ციგნი შეიძლება ფორმატით დიდი არ არის, რეალურად ძალიან ბევრ ამბავს იტევს და ძალიან ბევრ ინტეგრალს აი ამ ომისას, რომელიც უკიდურესად ტრაგიკული იყო და რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ რეფლექსია მაინც გვაკლია. მიუხედავად იმისა, რომ შესანიშნავი წიგნები არსებობს, მაგალითად გურამოდიშარიას აქვს ძალიან კარგი ტექსტები, ომთან დაკავშირებით უშუალოდ მონაწილე იყო ბუნებრივია და დევნილი ამავდროულად, მაინც საბოლოო ჯამში იმ მასშტაბის რეფლექსია, რასაც ეს მოვლენა იმსახურებს, ცხადია არც სამ წიგნს აქვს ამის პრეტენზია, რომ სრულად შეძლებს აი ამ ყველაფერს, სამწუხაროდ არ არის. არადა ჩვენ გვჭირდება მეხსიერების პოლიტიკის ძალიან აქტიური განხორციელება, იმიტომ რომ აი შემდგომი თაობები მეც არ ვარ აფხაზეთში ნამყოფი და მხოლოდ ფოტოებით და ვიდეო კადრებით ვიცი, მაგრამ შემდგომი თაობებისთვის ემოციური მეხსიერება აფხაზეთთან დაკავშირებით არის უცხო. ამ ყველაფრის გაღვივება და შენარჩუნება არის ერთადერთი საშუალებით შესაძლებელი. ეს არის თხრობა. იქნება ეს ტექსტი, იქნება ეს ვიდეო კადრები, იქნება ეს გადაცემები, თუნდაც ასეთი, რასაც ჩვენ ახლა დღეს ვახორციელებთ. როდესაც ჩვენ ადამიანებს მოუყვებით აფხაზეთის შესახებ და ამით გარკვეულწილად შეუნარჩუნებთ ემოციურ ბმას მასთან, თორემ რეალურად შეიძლება გავიდეს წლები და თუ მათ არ ელაპარაკეთ, ეს მხოლოდ რაღაც სიმბოლურ ტერიტორიად დარჩეს მონიშნულად რუკაზე, რომელიც ვიცით რომ ოკუპირებულია, მაგრამ სხვა არაფერი. ამიტომაც ამ წიგნის ერთი მთავარი განზრახულობა არის სწორედ ეს. მეცლად ჩვენ თაობას მათი წინაპრების ტკივილის ტკივად და მე მგონი ამის განცდა და სიმძაფრე ნაკლებია. კი, აი ჩვენს თაობას მაინც უფრო მძაფრი ემოციური მაქვს, იმიტომ რომ ჩვენს თვალწინ მიდიოდა ბუნებრივია ეს ყველაფერი მაინც გარკვეულწილად, ხო, ტელევიზიაში იქ შეიძლება ვიღაც მეზობელი დაიღო, ახლობელი დაიყვე, პატარა მაგალითად ჩემს მოსწავლეებს ან თუნდაც თქვათ სტუდენტებს, ეს ყველაფერი უკვე გაცლებით შორს. გაცლებით შორს აქვს და აი აქ სამუშაოა ძალიან სერიოზული. გიორგი, ძალიან საინტერესო მასში, როდესაც დაიბადა იდეა ციგზე მუშაობის, ილიასთან და მის დედასთან კომუნიკაცია როგორ შედგა და როგორ დაითანხმეთ იმას? აი არა, მათინ ქაბატონ ინგას ინტერესი ძალიან დიდი იყო, ბუნებრივია, ეს იყო ორ მხრივი რაღაცნაირი ვთქვათ შეთანხმება და მერე უკვე დავიწყეთ ეს ინტენსიური მუშაობა ონლაინ. თითქმის ყოველ 2-3 დღეში ერთხელ ვერთვებოდით და ვლაპარაკობთ. რაც შეეხება ილიას, ილიას შევხვდით საკუთრივ ალიკანტეში, ესპანეთში და ილიას ამბებიც არ არის აქ უმნიშვნელო, იმიტომ რომ რეალურად ეს ყველაფერი არის ერთგვარი გვირგვინი და ერთგვარი ჰეპი ენდი აი ამ უკიდურესად რთული გზის, არა მხოლოდ ინგასთვის და მისი ოჯახისთვის, არამედ ყველა სხვა დანარჩენი დევნილისთვისაც, იმიტომ რომ ეს არის მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება ოჯახი გარკვეულწილად უკიდურესად რთული ვითარებიდან რბილად რო ვთქვათ აღმოჩნდეს მწვერვალზე და ეს ძალიან მისასალმებელი და მნიშვნელოვანი ამბავია და ამავდროულად მისაბაძი ამბავიც, იმიტომ რომ ეს ბმები გარკვეულწილად ნარჩუნდება, იმიტომ რომ წარმოუდგენელია შენ გააუქმო საკუთარი წარსული, ამაზე დგახარ. და ამის ან ისეთი კარგი და სიმბოლური ნიშანია ის, რომ ინგას საკუთარი ძმის სისხლიანი მაისური, სისხლშემხმარი მაისური დააქვს ამ ბრძოლებზე. მის ძმა ომს შეეწირა და ამ ილიას თქვათ ასპარეზობებზე გარკვეულწილად თან ახლავს ხოლმე. ეს არის ერთგვარი ესეთი ბმა და უწყვეტობა აი ამ კავშირისა და მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი. კი, ნამდვილად და ძალიან ემოციური. ქავტარო იაკო, თქვენ შემთხვევაში, როდესაც უკვე წიგნის ფურცლებზე წაიკითხეთ ეს ისტორია, თუნდაც თქვენი ეპიზოდი, როგორი იყო რეაქცია? იცით, სასწაული რეაქცია იყო, იმიტომ რომ კითხულობ და გახსენდება ის ყველაფერი, რაც გაიარე წლების წინ. და ამით ცხოვრობ, ყველგან დაგსდევს ეს ისტორია, გინდა არ გინდა, ყველგან დაგსდევს და ამიტომ ძალიან ემოციური იყო და მახსოვს ჩემ მეგობრებიც ეხლაც რომ კითხულობენ, მეუბნებიან რომ აი ხო ვიცოდით ეს ისტორია, მაგრამ აი რომ წიგნში რომ წავიკითხეთ, კიდევ უფრო მძაფრად აღვიქვით ეს ჩვენ და უკვეთ ეს, რა ვიცი, ბატონ გიორგის ძალიან დიდი მადლობა, რა. აცეკშიც ყველა იმ ადამიანს, ვინც მონაწილეობა მიიღო, იმიტომ რომ არ არის ადვილი.
ამის თხრობა და ძალიან რთულია. შეიძლება ვიღაცისთვის საჯაროობაც არ არის მაინც და მაინც თქვა იოლის საქმე ამ ამბებისა, იმიტომ რომ ძალიან ნიუანსური და დეტალური ამბებია, უკიდურესად ინტიმურიც, რომელიც ამ გზას თან ახლავს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს იყო სრულად ჯოჯოხეთური გზა, წარმოიდგინეთ. ათობით კილომეტრი უნდა გაიარო უკვე ზამთარში, რეალურად იქ ზამთარია და სრულად აუცველმა გაუგებარ მოლოდინებში, ხო, საერთოდ არ იცი, ხო, რა დაგემართება და როდის წარმოუდგენელი ამბავი. ძალიან დიდი მადლობა. არის პირიქით მადლობა. საჩუქარია საზოგადოებისთვის, ვინც წაიკითხა, ემოციებს ვერ მალავენ და ფრაგმენტები მაქვს აკითხული და ამ დიალოგის შემდეგ გაუცილებლად საკუთარ გაზეთებსაც გაგიზიარებთ. მაყურებელს რომ ექსკლუზიურად ბიბლუსის მაღაზიათა ქსელში შეიძინოთ წიგნის სახელწოდებით დედა და ილია, რომლის ავტორიც გიორგი კეკელიძე გახდა ჩვენი სტუმარი და ასევე წიგნის ერთ-ერთი პერსონაჟი ქალბატონი იაკო მაისურაძე. მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ. მადლობა თქვენს. გერშტობებით, ჩვენ კი დაგველოდით მაყურებელს მიმართავ. სულ ცოტა ხანს შემოგერთდებით სხვა სტუმართან ერთად, ასევე ძალიან საინტერესო თემით დარჩით ჩვენთან ერთად. დავით. დილის პალიტრის სპონსორია სადილი. მოუცლებობის მიუხედავად ალაგარეთ გასვლა ყოველას გვინდა. შვიდ წვანე გარემოში საყვარელ ადამიანებთან ერთად. სადაც თავისუფალ დროს უდარდელად გაატარებთ. რადგან ჩვენ თქვენს ნაცვლად მოვამზადეთ საუცხოო სადილი, რომელსაც ახლა ყველგან თან წაიღებთ. სადილი, სადაც არ უნდა წახვიდე.